პირველში ამასაც მოვესწარეთ, როდესაც პოლიტიკოსები არ არიან სცენაზე, პოლიტიკოსები არ გამოდიან სიტყვით და აქციას მართავს ჟურნალისტთა კორპუსი და საზოგადოებრივ სხვადასხვა პროფესიული ჯგუფების წარმომადგენლები. რას ემსახურება დღევანდელი დღეს, ყველამ გაგვაკა ძალიან კარგად ვიცით, ეს არის ერთი მხრივ კაფეო სიგნალის გაგზავნა. მე მგონი აი ყველამ დავინახეთ, ხო, მე პირადად ველოდებოდი ძალიან ბევრ ადამიანს დღეს რუსთაველის გამზირზე, მაგრამ გამოგიტყვებით და ამდენ ადამიანს არ ველოდებოდი. მაშინ, როდესაც აი ამდენი ადამიანი 4 თვის თავზე, როცა ივანიშვილის ხელისუფლებამ საკონსტიტუციო უმრავლესობით მოიპოვა გამარჯვება, 4 თვის თავზე მოახერხა და აიძულა, რომ აი ამ 10000-ობით ადამიანი გამოსულიყოს ქუჩაში. და რისთვის არის გამოსული? რას ვითხოვთ? ელემენტარულ სიტყვას ეს ხალხი, რომ ივანიშვილმა ყველაფერი არ იყიდა სამქვეყნო. არ დააკუცმაცოს რეალურად პოლიტიკური პარტიები, არ გაუდაბნოს პოლიტიკური ველი თავისი მილიონებით, არ იყიდოს ოპოზიციური პარტიის ლიდერები, არ შეაქმნებიოს რაღაცა კვაზიოპოზიციური პარტიები, ყველა ინსტიტუტი ავტორიტეტული არ გაანადგუროს, არ მოსპოს და არ დაიქვემდებაროს. ერთადერთი თავისუფალი მედიის გარანტია დღეს არის რუსთავი 2. მოგწონს რუსთავი 2, არ მოგწონს, ეს არის ფაქტი. ის არის არამხოლოდ სიტყვის თავისუფლების გარანტია და თავისუფალი მედიის, არამედ აი პოლიტიკური ნორმალური პოლიტიკური პროცესების და დემოკრატიული და სამოქალაქო პროცესების განვითარების გარანტია ამ ქვეყანაში. იგი ებრძვის დემოკრატიის უმთავრეს პრინციპებს. ბუნება ასეთი ოლიგარქის არ გაგვიკვირდეს, იცით, ბანალურად შეხეს ყველა შეიძლება ნაწილი საზოგადოებისთვის დღეს, როდესაც საუბრობთ ყველაფერზე და უკავშირეთ ყველაფერს ივანიშვილს. ეს ესეა, ვინაიდან ივანიშვილს როგორც მილიარდეს რა დემოკრატიული პრინციპები გაამყაროს და არჩევითობა დანერგოს და ხელისუფლება არჩევნების გზით იცვლებოდეს? არავითარ შემთხვევაში ივანიშვილს აქვს ერთადერთი ამოცანა, რომ გავლენა შეინარჩუნოს მთელ პოლიტიკურ სპექტრზე და ყველა საზოგადოებრივ ასე თქო ჯგუფზეც. დღეს მე მგონი მანაც დაინახა ძალიან კაფიოდ, რომ ეს მას არ გაუვა. ყველაფერი არ იყიდება. რაც არ უნდა მილიარდი გედოს შენ სხვადასხვა ანგარიშებზე, არის რაღაცა რაც არ იყიდება და დღევანდელი ასე თქო ეს თავყრილობა 10000-ობით ადამიანი დიახ არის გარანტია, რომ ეს ხალხი დაიცავს ქვეყანაში სამოქალაქო და პოლიტიკურ პროცესებს. ამის გარეშე ქვეყანა წინ ვერ წავა. ჩვენ არ შეგვიძლია ვიყოთ ჩამოკიდებული არაფორმალურ მართველზე და მის ასე თქო ყოფილი დაცვის წევრებზე, რომლებიც ახლა არიან მოკალათებულები სხვადასხვა სამინისტროებში, მინისტრება და სხვა უმაღლეს თანამდებობებზე. ეს არის მთავარი გზავნილი, რაც დღეს საზოგადოება პოლიტიკოსების მონაწილეობის გარეშე გააგზავნა და მე ვფიქრობ, როდესაც პოლიტიკური პარტიების და არაერთი პოლიტიკური პარტია აქ ახლა ბევრი აი აქ სადაც მე ახლა დგევარ დგას რამდენიმე პოლიტიკოსი ჩემს ასე თქვა გარშემოც მე დგევარ მათ გვერდით ბევრი სხვაობა გვაქვს არსებითი განსხვავებები მაგრამ დრო არის რომ ეს წენა გადავდოთ ეს წენა გადავდოთ გვერდით ვინაიდან ყველაფერი უკან მოგჩება თუ რუსთავი 2 როგორც თავისუფალი მედიის ასე თქვა ერთადერთი საშუალება ქვეყანაში აღარ იარსებებს დიდი მადლობა